Սախելի գվար, ռուսուդան բոլքված, ծոտ առամդ կենի ոջախիս ծայուրեմի շեսախ։ Չեմ ոջախիս ծայուրեմի արիան շվիդից լիս Նիկոլոզի, չեմ ինձ մի շվիլի, խվելազ է ումցրոսի դա խվելազ է ուպրոսի, չեմ ինձ մա, չեմ իր ծալի, Նիկոլոզիս մ Սետա չեմի դը բեբիա ասև է խոլազ է ուպրոսի դա թան խոլազ է ումցրոսի իմից ոմրով աշեմից լիարու առաղոնիշնը բեբիա չեմի ոտխմոց դա ծխրամետից լիսարես դա ամտենատ իգի մարդված ռոգործ ումցրոս իս է սաճիրովս Արյան խոլազ է ումցրոսեպի դա խոլազ է ումցրոսեպի չենց ոջախշի։ Չոնց խորով թերթատ, ձալի անգույ պարս էրթմանատի, դա բարդ պետին երեպի։ Հոգոր դայիցխոտ կենի սամսախիվոգ արիերը։ Չեմի սամսախիվոգ արիերը Ախալի միսուլի վիղավի կինոն սախիովթա թիատրշի, իրդապիր ինստիտութիս դամսարովի շեմտեք, դը կիգավդիո դիրեպետիցի եպս բակուլաս հորևշի, դավիս կրիաշույլիս բակուլաս հորևշի, ունդը մեթամաշյա զենատի։ Մագրամ մո Մտորով զենացիս ռոլս լավուրա ռեխոյաշույլի թամաշև դա լավուրա ուծ է բավատ գաղտատա սպեկտակլի ռոմար մողսնելիքով մե վիթամաշ է մողուլոդնելատ, անում մողում զադեպլատ ռեպետից եվիս գարշի։ Դա այս է պատապութիտ Մանամդե թու չավտուլիտ չեմս առապրոպեսիոր, ուղորդ առապրոպեսիոնալս մագրամ մայնց գամով սուլար սենազ է, այսի ոսկոլի սենա, դա մանամդե զապխուլշի գատարեպուլի արդադեգեպիս դրոս ծխնեչի սախելտախելոտ մոցխովիլի սենա, այսի սպեկտակլևս։ Այս է դայիցխով, թկենի սախվարելի ռոլի։ Մե վերցերթրոլս վերգամով ոպտա արմեգուլ է բալբատ սախիովի, ռոմ թավիսի նատամաշեպի ռոլի արող արդես։ Իսե վերոգործ արմեգուլ է բատ դեդա, ռոմ ասկաս թավիշույլի արող արդես որո գմիրի դետա իխոս դա տորմետի շվիլի խավտես մայնց, տորո իկին դեն եներգի աչադեպուլի դա իսետի սիտբուա դա սիխարուլի չադեպուլիրով, շեղուզլեբելի արգի խարտես, թումցը ձալիան մի խարսմ է չյենի պատարա կալակի դան կալբատոնի Հոլոդամ խոլոդ համ թիատրի սցենած էր վարսելուտ դա։ Կալբատոնի յանգարազը ռոմելից ձալիան մի խարս դա թումցա թիտքոս դա չույն շորիս առանայրի սայրթու արունդայի խոս արձ ասակիտ, արձ սոպ խետ բելոբիտ դա ասեշեմ դեկ Ասև է ձալիան մի պարս սուվլորի, այս էթի պերսոնաժի արսևով դա դոնժուանշի ասև է չվենի թիատրի սպեկտակ շիրոմելից, մի խվարս ձալիան դա թան մադլուբելի վար միսի, մի տորով միսի սաշուալովիտ մեծ ձալիան սա ինտերեսով խալխի գավիցանի, բևրիրամ շեվիձին է պրոպեսուրլի թու ասազրիսիտաց, ռազգուլ ես խովամաշի է բևրսան ինտերեսով խալխին դր, ես արիս պերսոն աժիրոմելից բատոնի միշա
მიხეილ თუმანიშვილის სპექტაკლში ეს არის გამოგონილი რეჟისორის ფანტაზიის ნაყოფია, ეს პერსონაჟი მოლიერთან არ არსებობს. Და მე ვიჯექი სცენაზე, ავან სცენაზე ადრე არსებობდა ესეთი სუფლორისთვის განკუთვნილი პატარა ნიშები და ასეთივე ჰქონდა სპექტაკლშიც, პატარა ლუკი იყო, სადაც მე ვიჯექი და იქიდან ვადევნებდი თვალყურს სპექტაკლს. Და საშუალება მქონდა ამავე დროს მაყურებელთან ურთიერთობისა და გასტროლების დროს, როდესაც ჩვენ სხვადასხვა ქვეყანაში და საბედნიეროდ მართლაც ძალიან ბევრ ქვეყანაში მოგვიწია მოგზაურობა, გასტროლების დროს ცხადია დარბაზიც იცვლებოდა და მაყურებელიც იცვლებოდა და აი ამას ვგრძნობდი ხოლმე, მიხდებოდა აი ამ ქალბატონის მეშვეობით, სუფლორის მეშვეობით გაცნობა ზოგჯერ მაყურებელთან. ხდებოდა ისე, რომ მაგათაც ლათინურ ამერიკაში მოგზაურობის დროს იმდენად დაკავებულები ვიყავით და ესეთი პროგრამა გვქონდა, რომ ვერც ასწებდით დავუშვათ ქუჩაში გასვლას ან ხალხის გაცნობას. და მე აი ამ ჩემი სუფლორის ლუკიდან ვეცნობოდი ხალხს, ვეცნობოდი ამ ხალხიდან გამომდინარე, დარბაზიდან გამომდინარე ქვეყანას თვითონ. ცოტა რამ თქვენს რეჟისორებზე. რეჟისორების მრავალრიცხოვნებით ჩემი შემოქმედებითი ბიოგრაფია არ გამოირჩევა. თუმცა კი ძალიან საინტერესო იყო მან ნანასაშვილთან მუშაობა, რომელიც ჩემი მეგობარი იყო სტუდენტობიდან მოყოლებული და ეს სპექტაკლი ჩვენი მისი საკურსო და ეს სპექტაკლი ბნელი ოთახი მასთან ერთად გავაკეთეთ. ნუგზარ ბაგრატიონთან ძალიან საინტერესოა მუშაობა და ძალიან ჯერა და მიყვარს ნუგზარი და რაღა თქმა უნდა ბატონი მიშა. ბატონი მიხეილ თუმანიშვილი, რომელიც არ ვიცი ეს მარტო რეჟისორი არ არის, ვერ იტყვეს რომ ბატონი მიშა ჩემი რეჟისორი, ყველაფერია, ჩვენი мама, ჩვენი ბაბუა, ჩვენი მასწავლებელია, მეგობარია, რეჟისორია. ეს არის ადამიანი, რომელსაც ჩვენ მიყვებით მე და რომელთანაც ძალიან საინტერესოა მუშაობა და რომელიც აი 15 წლის განმავლობაში მუდამ აღმოჩენებს ვაკეთებ მასთან მუშაობის დროს, აღმოჩენებს ჩემს პროფესიაშიც, აღმოჩენებს მასშიც და ჩემ თავშიც. აი ზოგჯერ მიფიქრია, რომ აი ბატონმა მიშამ ისე იცის როლების განაწილება, რომ აი ეს როლები, რაც მას ჩემთვის მოუწია, რომ მე მემუშავა და მეთამაშა, ამ როლების საშუალებით მე ჩემ თავში აღმომიჩენია ხოლმე ჩემივე თვისებები, ან ჩემივე შესაძლებლობები, ისეთი, რაზეც მე ადრე არ მიფიქრია და არ მგონებია, რომ მე შემძლებია. ხო და, ну ეს არაჩვეულებრივი თვისება და უნარია. და ეს ალბათ მეტყოლებს მის გენიალობაზე და მის მასზე, რომ იგი არაჩვეულებრივი რეჟისორია და რომ ეს არის ყველაზე დიდი შთაბეჭდილება ჩემს ცხოვრებაში. აი ამ ხრივ ყველა დროის საუკეთესო მსახიობი ქალი და მამაკაც. ალბათ ჩემის აზრით, რა თქმა უნდა, ჩარლი ჩაპლინი და ანა მანიანი. გიოცნებიათ თუ არა რომელიმე უარყოფითი გმირის როლის განსახიერებაზე. არ მიოცნებია. იმიტომ რომ არ მინდა უარყოფითი, იმიტომ რომ რო გადამედოს მე რა ვქნა. როგორია ქართველი მაყურებელი? ქართველი მაყურებელი არის ძალიან კარგი. ძალიან
სამართლიანი და ამავე დროს თბილი ძალიან და რაღაც კეთილგანწყობილი. ყოველ შემთხვევაში მე ასე მიგრძნია, აი როცა რაღაც ესეთია, შეიძლება უბრალოდ იმიტომ რომ მე ქართველი ვარ და ჩემი მაყურებელ, არ ვიცი ხა უცხოელი რომ ვიყო როგორ აღვქავდი ქართულ მაყურებელს, მაგრამ მაინც მგონია რომ აი სამართლიანი მუდამ არის და გემოვნებიანია. არც ზედმეტად გაგანებივრებს და არც დაგაკლებს. მოკლედ, რისი ღირსიც ხარ, იმას აუცილებლად მოგისხობს. რამდენად საჭიროა იუმორის გრძნობა მსახიობისთვის? მე მგონი აუცილებელია. საერთოდ ადამიანისთვის თვლი რომ აუცილებელია, იმიტომ რომ არ მიმაჩნია სრულყოფილად ადამიანი, ვისაც იუმორი არ აქვს და მით უმეტეს მსახიობს. განსაკუთრებით მარცხის შემთხვევაში ძალიან მშველი, წამალია პირდაპირ იუმორის გრძნობა. როგორ ატარებთ თავისუფალ დროს? თავისუფალ დროს სტუმრად დავდივარ. ჩემს მეგობრებს მოვინახულებ ხოლმე. ძალიან მიყვარს ქუჩაში სეირნობა, განსაკუთრებით როცა კარგი ამინდია. და მიყვარს მეგობრების მონახულება. ბავშვებთან თამაში მიყვარს. ხალხმრავლობას არჩევთ თუ მარტოობას? მარტოობას. ბევრ ხალხში როდესაც ვარ, მაშინაც არის ხოლმე მომენტები, როცა მარტო ხარ, ასე რომ მაინც ალბათ უფრო ხშირად მარტო ვარ. რა არის სიკეთე? სიკეთე ნიჭია ერთგვარი. ნიჭია გაცემისა. ეს არის გაღების უნარი. და აუცილებლად უანგარო, რა თქმა უნდა, თორემ ალბათ სხვა შემთხვევაში, ანგარების შემთხვევაში სიკეთე არ იქნება. რა სჭირდება ადამიანს ბედნიერებისათვის? გააჩნია ეს ადამიანი რაში ხედავს ბედნიერებას და იქედან გამომდინარე ალბათ რა სჭირდება თვითონ განსაზღვროს. დღეში რამდენ საათს უთმობთ საკუთარ თავს? ესე საათებით არ განმისაზღვროს, მაგრამ მე მგონი ცოტას. ყოველ შემთხვევაში რაღაცა სულ ისე ვარ, სულ მოძრაობაში და რაღაცა პაუზები რო ჩამივარდება, უთმობ საკუთარ თავს. თქვენი გატაცება? ჩემი გატაცება არის ჩემი საქმე პირველ რიგში, ანუ ჩემი სურვილი და ცხოვრება და საქმე და ყველაფერი, გატაცება და ჰობი თუ რა ვიცი რა გნებავთ და არ ქვით. და ძალიან მიყვარს ვიოლინო. აი ვიოლინო არის ჩემი გატაცება. მართალია მე ვიოლინოზე დაკვრა არ ვიცი, სულ ძალიან ცოტა ხანი, 9 გაკვეთილი მქონდა და ვცადე რომ დამეკრა, მაგრამ ეს არაფერს არ ნიშნავს. ვიოლინო ჩემი სიყვარულია. მოკლედ, გეგმების შესახებ. კონკრეტულად ეხლა ერთი რაც ვიცი, გეგმა რაც არის, ეს არის ალუბლის ბაღი და ეს მისი რეპეტიციები და დაგეგმილია სადღაც ზამთარში, თუ სინათლე გვექნა და სითბო გვექნა, რომ ვითამაშოთ სპექტაკლი. და ისეთი კონკრეტული მეტი გეგმა ამჯერად არ გამაჩნია. და საერთოდ ვცდილობ რომ ნაკლებად დავგეგმო, იმიტომ რომ ბევრი ჩემი მცდელობა დაგეგმილად მეცხოვრა, ესე წარუმატებლად დამთავრდა და ამიტომ გეგმებისადმი ცოტა ესეთი საეჭო დამოკიდებულება მაქვს. ვცდილობ იმპროვიზირებულად ვიცხოვრო და მიუყვე ბედისგან შემოთავაზებულ სიტუაციებს.
ერთი წუთი იმისთვის, რომ მიმართოთ ყველას. მართალი ბრძანდებით, ხა ყველას რომ მიმართო, ეს ისეთი რთული რამ არის, რომ ან მთელი ცხოვრება უნდა მოანდომო, ან ერთი წუთი, ან შეიძლება ერთი წამიც და თან ყველაც ისეთი. რაც მტრობას დაუნგრევია, სიყვარულს უშენებია. მადლობთ. Thank you.